ქართული შოუბიზნესი თანდათან დიდი კლიპებით. თავისი კლიპად ქცეული სიმღერის პრემიერა ენ გალერეაში გამართა. პრეზენტაცია შემოგვალეგა სუდან ყურაშვილის ესტრა. კლიპის ხელოვნება შოუბიზნესის სხვა დაშტოებით იქცა. ალბათ, რადგან როცა ყურით გაგონილს თვალით დანახულიც ემატება, ეფექტი მატულობს და სიმღერის პოპულარობის შანსი ერთიორად იზრდება. Ასია თუ ისე საქართველოში ამ ხელოვნებამ წარმატება სულ მოკლე დროში მოიპოვა. Პატარა მუსიკალური ფილმების რაოდენობა დღეს. Გარდა ამისა, თბილისში ყოველი ახალი კლიპის პრეზენტაცია ფურშეტის თანხლებით მიმდინარეობს და მეგობრებისა და კოლეგების მხიარული თაყვანის მიზეზიც ხდება. ამჯერად წარმოდგენილი კლიპის პრემიერა ასეთი ღონისძიებებისათვის არც თუ ჩვეულ ადგილს ენ გალერეის ერთ-ერთ საგამოფენო დარბაზში შედგა. სიმღერის ავტორი ქართულ პოპ ჟანრში მოღვაწე, ცნობილი პიროვნება პროფესიით არქიტექტორი ზურაბ მანაგაძე გახლავთ. საკუთარ სიმღერას ის თავად ასრულებს. კლიპის ავტორად კი ახალგაზრდა შემოქმედი გიგა აგლაძე მოგვევიდა. მის პირველ რეჟისორულ ნამუშევართან ერთად დარბაზში მისივე პირველი ფოტო გამოფენაც მოეწყო. სხვათაშორის ფოტოების უმეტესობა თვით კლიპიდანაა ამოღებული. Mi aru al professionale arts regisori da arts fotografi. Ragazza, se ti zaglian di Dichmauri, armindo da un po' la perzia tecnica con magram, c'è mi brale a raris. Amaci is brass tavat simgaris outdoor steps. Simgaris outdoor is gats hade pitki am achal simgaras a clip is shaknis. Idea store giga secundis. Giga mosat surs e seriosuli compositori e grezzo de buma teenager e mazgaits non. Ulosauro va monatili am zeemis arachevulis zeemis zura unicheresi katsia zalien supta katsia da asetive gulzrpeli shemokmedeba katsia ra სიმღერაც კლიპიც და ფოტოებიც მართლაც გულწრფელობით გამოირჩევა. გიგა აგლაძის ნამუშევრებში გრაფიკულობა, სისადავე და ლაკონურობა იკვეთება. ისევე როგორც ფოტოებში, კლიპშიც გამომსახველობა მინიმალისტური ხერხებითაა მიღწეული. ხოლო რაც კლიპის ღერც შეეხება, ფიქრობთ ქართულ პოპ მუსიკას კიდევ ერთი სასიამოვნო სიმღერა შეემატა. ერთი შეხედვით არის თითქოს ორი ღონისძიება რა, ცალკე კლიპია, ცალკე ფოტოა, ცალკე მუსიკა და ასეთი ერთიანობა, სინთეზი მე დიდი ხანი არ მინახავს. მე აღფრთოვანებული. ჩემთვის ეს დღე იყო აი შემოქმედებითი დღე. Ამ ბოლო დროს დამკვიდრა ტენდენცია, როცა ასე ვთქვათ, ხელოვნების სხვა სხვა მიმდინარეობების გაერთიანება ხდება და ძალიან კარგია. თავარია სიმღერა და კლიპი შერწყმულია ერთად. გავს რაღაც ძველი ალბომიდან ამოღებულ ფოტოს და ძალიან კარგია. მე მივესალმები კლიპის ავტორს, ახალგაზრდა ნიჭიერი კაცია. Да, ასევე ავტორ სიმღერისა, ზომაც ჩემი მეგობარია, მიხარია, რომ ასეთი დუეტი შედგა და გიგა აბა შენიც ჩვენს რიგში ვარ, გადაგვიღეთ კლიპები. ეს რაღაც შუალედური, არც ძალიან ძველმოდური, არც ძალიან ახალმოდური. ეს არის შუალედური ტრადიციული მუსიკა. კლიპი იყო ძალიან მაღალი დონის, კლიპი იყო უნაკლო ფაქტობრივად. მე მგონი ხალხი კმაყოფილია და მე ვარ ბედნიერი ამიტომ. ენ გალერეაში კლიპის პრეზენტაცია ეს პირველი შემთხვევა არის, ერთგვარი ექსპერიმენტი ჩავატარეთ, როგორ გამოვიდა და გალერეის სივრცეში ასეთი მხატვრული კლიპის ჩვენება. თან ამას იმისიც დაერთო, რომ თვითონ რეჟისორის გიგა აგლაძის ფოტო ნამუშევრებიც იყო წარმოდგენილი, ამდენად ძალიან არ დაშორდა ეს ორი ხელოვნება ერთმანეთს და რაღაცნაირად სინთეზური სახე მიიღო. ანუ კლიპთან ერთად წარმოდგენილი არის გიგა აგლაძის მე ვიტყოდი მშვენიერი ფოტო გამოფენა. მოკლედ ენ გალერეას, რომელიც თავისი გემოვნებიანი მოღვაწეობით კარგახანია ცნობილია, ექსპერიმენტმა გაუმართლა. ამიტომ საფიქრებელია, რომ აქ მომავალში ამ სახის ღონისძიებების გამართვის ტრადიციაც დამკვიდრდება. ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო დროს ნელ-ნელა იწურება. მე დრო დაგემშვიდობა, შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ პროგრამა „ნაშუა დღეს“. დღეს 11 მარტია და სტუდიაში თქვენთვის ნინო შუბლაძე მუშაობდა. დაიწყო ახალი სამუშაო კვირა. აქედან გამომდინარე, ყველა თავის საქმიანობას შეუდგა. მე წარმატებულ და ნაყოფიერ დღეებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.